თავი 23. გაგზავნა მეფემ მოციქულები და შეკრიბეს მასთან იუდასა და იერუსალიმის მთელი უხუცესობა. წავიდა მეფე უფლის სახლში და მასთან ერთად იუდას ყველა კაცი და იერუსალიმის ყველა მცხოვრები, ასევე მღვდლები, წინასწარმეტყველნი, მთელიერი დიდიდან პატარამდე და მათ გასაგონად წაიკითხა მეფემ იმ აღთქმის წიგნის ყოველი სიტყვა უფლის სახლში რომ იპოვეს. დადგა მეფე სვეტის წინ და დადოა ხთქმა უფლის წინაშე, რომ ივლიდა უფლის კვალზე, მთელი გულით და მთელი სულით დაიცავდა მის მცნებებს, მოწმობებსა და დადგენილებებს, რათა აღსრულებულიყო ამ წიგში ჩაწერილი აღთქმის სიტყვები. თელმა ხალხმა მოიწონა აღთქმა. უბრძანა მეფემ ხილკიახუ მღვდელმთავარს, მეორე საფეხურის მღვდლებსა და კარიბჭის მცველებს, რომ გამოეტანათ უფლის სახლიდან ბაყალისთვის, აშერისთვის და მთელი ციური ლაშქრისთვის გაკეთებული ჭურჭელი და ცეცხლს მისცა ისინი იერუსალიმის გარეთ, კედრონის ველზე, ხოლო ნაცარი ბეთელში წაიყო. გაყარა იუდას მეფეთა მიერ დაყენებული ქურუმები, რომლებიც საკმეველ საკმევდნენ მაღლობებზე იუდას ქალაქებსა და იერუსალიმის შემოგარენში და ბაყალს, მზეს, მთვარეს, ვარსკვლავებსა და ცის მთელ მხედრობას უკმევდნენ. გაიტანა აშერი უფლის სახლიდან იერუსალიმის გარეთ, კედრონის ხევისკენ, დაწვა კედრონის ხევში, ტრადაქცია და ხალხის ძეთა საფლავებზე გააბნია. დაანგრია უფლის სახლთან მდგარი მეძავთა სახლები, სადაც დედაკაცები საფარველს უგზოვდნენ აშერს. გამოიყვანა იუდას ქალაქებიდან ყველა მღვდელი და წაბილწა ის მაღლობები, სადაც აკმევდნენ ისინი. გებაყიდან ბეერშებაყამდე დაანგრია კარიბჭის მაღლობები. ერთი ქალაქის მთავრის, იეშუას კარიბჭის შესასვლელთან რომ იყო და მეორე ქალაქის კარიბჭის ხელმარცხნივ. თუმცა არადიოდნენ მაღლობთა მღვდლები უფლის სამსხვერპლოსთან იერუსალიმში, მაინც ჭამდნენ ხმიადებს თავის ძმებთან ერთად. წაბილწა სამსხვერპლო, ჰინომის ძეთა ველზე რომ იყო, რათა არავის გაეტარებინა ცეცხლში მოლოქისთვის თავისი ძიანასული. გაუშვა ცხენები, რომლებიც იუდას მეფეებს მზისთვის ყავდათ მიწყნილი, უფლის სახლის შესასვლელიდან სარდალ ნეთან მელექის ოთახამდე, გარეუბანში რომ არის, მზის ეტლები კი ცეცხლში დაწვა. დაანგრია მეფემ იუდას მეფეთა მიერ, ახაზის ზედა სახლის ერთოზე და უფლის სახლის ორივე ეზოში მენაშეს მიერ აღმართული სამსხვერპლოები. მოაშურა იქაურობას კედრონის ხევში და გადაყარა მათი მტვერი. დაანგრია მეფემ იუდას მეფეთა მიერ, ახაზის ზედა სახლის ერდოზე და უფლის სახლის ორივე ეზოში მენაშეს მიერ აღმართული სამსხვერპლოები. მოაშორა იქაურობას და კედრონის ხევში გადაყარა მათი მტვერი. შებილწა მეფე იოშიამ მაღლობები იერუსალიმის გასწრივ, გახრწნილების მთის მარჯვნივ, სოლომონმა, ისრაელის მეფემ რომ აუშენა ყაშთორეთს, ციდონელთა სიბილწეს, ქამოშს, მოაბის სიბილწეს და მილქომს, ყამონის ძეთა სისაძაგლეს. ნამსხვრევება დაქცია სვეტები, გაჩეხა აშერები და ადამიანების ძვლებით შეავსო მათი ადგილები. ასევე მოექცა სამსხვერპლოს, რომელიც ბეთელშია, იერობყამ ნაბატისძის, ისრაელის მაცდუნებლის მოწყობილი მაღლობიც და სამსხვერპლოც მანვე დაანგრია. ცეცხლში დაწვა მაღლობები და გააცამტვერა, აშერიც დაწვა. მიბრუნდა იოშია და დაინახა სამარხები, მათზე რომ იყო, გაგზავნა და ამოაღებინა სამარხები დანძლები და სამსხვერპლოზე დაწვა. ამით წაბილწა იგი უფლის სიტყვისამებრ, რომელიც წარმოთქვა ღვთის კაცმა, რომელმაც წინასწარ განაცხადა ეს ამბები. იკითხა იოშიამ, ეს რა ძეგლია? მე რომ ვხედავ, უთხრეს ქალაქის მცხოვრებლებმა, იუდადან მოსული ღვთისკაცის სამარხია, რომელმაც წინასწარ განაცხადა ეს ამბები, შენ რომ დამართი ახლა ბეთელის სამსხვერპლოს. თქვა, მოასვენეთ, ნუ რა ვინ დასძრავს მის ძვლებს, არ შეხებიან არც მის და არც იმ წინასწარ მეტყველის ძვლებს, რომელიც სამარიიდან მოვიდა. ასევე მოაშორა იოშიამ ყველა სახლი მაღლობზე, სამარიის ქალაქებში რომ ჰქონდათ აშენებული ისრაელის მეფეებს უფლის განსარისხებლად და ისეთივე საქმე დამართა მათ, როგორც ბეთელში. სამსხვერპლოებზე დაკლა მაღლობთა მღვდლები, ვინც კი იქ იყო, ზედ დაწვა კაცთა ძვლები
და იერუსალიმში დაბრუნდა. უბრძანა მეფემ მთელ ხალხს და უთხრა: „იდღეს ასწაულეთ პასექი უფლისთვის, თქვენი ღმერთისთვის, როგორც ამ აღთქმის წიგში წერია. არ მომზადებულა ასეთი პასექი მსაჯულთა დროიდან, რომლებიც განსჯიდნენ ისრაელს და არც ისრაელისა და იუდას მეფეთა დღეებში არ მომხდარა ასეთი რამ. მხოლოდ იოშია მეფის გამეფების 18 წელს მომზადდა ასეთი პასექი უფლისთვის იერუსალიმში. აღმოფხვრა იოშიამ მესულთანეები, გრძნეულები, ჯადოქრები, თერაფიმები, კერპები და ყოველი სისაძაგლე, რაც კი იუდას ქვეყანასა და იერუსალიმში გამოჩნდა, რათა აღსრულებულიყო იმ წიგში ჩაწერილი რჯულის სიტყვები, რომლებიც უფლის სახლში იპოვა ხილკია ხომღდელმა. არ ყოფილა მანამდე მისი მსგავსი მეფე, რომელიც უფლისკენ მთელი თავისი გულით, სულითა და ძალით მოიქცა მოსეს რჯულის თანახმად და არც მის მერე აღმდგარა მისი მსგავსი. მაგრამ არ შებრუნებულა უფალი მძვინვარე რისხვისგან, რითაც მრისხანებდა იგი იუდაზე იმ სიბრაზის გამო, რომლითაც გააბრაზა მენაშემ. თქვა უფალმა: „იუდასაც მოვიშორებ, როგორც ისრაელი მოვიშორე. უარ ვყოფ ამ ქალაქს, იერუსალიმს და სახლს, რომელიც ავირჩიე და რომელზეც ვთქვი: აქ დამკვიდრდება ჩემი სახელი. იოშიას დანარჩენი საქმენი, ყველაფერი, რაც მოიმოქმედა, იუდას მეფეთა მატიანეშია ჩაწერილი. მის დროს გამოვიდა ფარაონი ნექო, ეგვიპტის მეფე, აშურის მეფესთან მდინარე ევფრატზე. გაემართა მეფე იოშია მის დასახვედრად და მოკლა იგი ფარაონმა მეგიდოში, დანახვისთანავე. ეტლით წაასვენეს იგი მისმა მსახურებმა მეგიდოდან იერუსალიმში და მის სამარხში დამარხეს. აიყვანა ქვეყნის ხალხმა იეხოაღაზი, იოშიას ძე, ზეთის წხეს და მამამისის ნაცვლად გაამეფეს. 23 წლისა იყო იეხოაღაზი, როცა გამეფდა და სამი თვე იმეფა იერუსალიმში. დედამისი იყო ხამუტალი, იერემიას ასული, ლიბნადან. ბოროტად იქცეოდა უფლის თვალში, როგორც მისი მამები. დაატუსაღა იგი ფარაონმა ნექომ რიბლაში, ხამათის ქვეყანაში, რომ იერუსალიმში არ ემეფა და ქვეყანას ხარკად 100 ტალანტი ვერცხლი და 1 ტალანტი ოქრო დააკისრა. გამეფა ფარაონმა ნექომ ელიაკიმი, იოშიას ძე, მამამისის, იოშიას ნაცვლად. სახელი შეუცვალა და დაარქვა იეჰოიაკიმი. იეჰოაღაზი კი ეგვიპტეში წაიყვანა და იქ მოკვდა. ოქრო ვერცხლს აძლევდა იეჰოიაკიმი ფარაონს, ოღონდ ქვეყანას დაადო გადასახადები, რათა მიეცა ფული ფარაონის ბრძანებისამებრ. ქვეყნის ხალხს, თითოეულს მისი ქონების მიხედვით დააკისრა ნექოსთვის მისაცემი ფული. 25 წლისა იყო იეჰოიაკიმი, როცა გამეფდა და 11 წელი იმეფა იერუსალიმში. დედამისი იყო ზებუდა, ფედაია სასული, რუმადან. ბოროტად იქცეოდა უფლის თვალში, როგორც მისი მამები.